ასაკში ამსე კარგად ინგლისური რო იცის, შენ რატო არ იცი, ხო? იმან რატო არ იცის, იმან რატო არ იცის? შეიძლება კაცო საბუთი მოქონდეს, უმაღლესი მაქვს დამთავრებული იძახიან, ხო? აი ბევრმა ახლა ბევრმა იცის რა თქმა უნდა. უმაღლესი მაქვს დამთავრებული იძახიან. დაამთავრა შალვა უმაღლესი სასწავლებელი, დაამთავრა ჯავახიშვილი სხვა და სხვა უმაღლესი სასწავლებელი. დაამთავრა ახალგაზრდებმა და როგორ გინდა მიიღო სამსახურში, აი მითხარი, აი როგორ მიიღებ? რუსული არ იცის, ინგლისური არ იცის, კომპიუტერი იცის, სურათს გადაიღებს და Facebook-ზე დადებს და მუსიკას დადებს რაღაცას, ხო? ეს არ არის განათლება, ეს სირცხვილია. დღეს ახალგაზრდა გოგო ბიჭებმა უნდა მიიღონ განათლება ზუსტად ამ ასაკში. მერე არ გცალია ამისთვის, მერე არის მილიონი საქმე, ხო? გათხოვდები, ოჯახია და სამსახურია და მთელი ამბავი. ახლა გინდა სამსახური. აი როგორ უნდა იშოვო სამსახური? აი მითხარი. როგორ უნდა იშოვო სამსახური? ნებისმიერ კომპანიას საქართველოში. აი მიმტანი ხო არის მიმტანი რესტორანში. დღეს ეუბნებიან ენა იცი რამე სხვა ქართულის გარდა. რატომ? იმ მიმტანსაც უნდა რომ მოდის უცხოელი ეკითხება ეს მომიტანე ესე ქენი ისე ქენი ხო? ამიტომ აუცილებელია ენა. მე ერთი რამეს გეტყვით. შენ ძალიან ბევრ რამეს მიაღწევა აქ. დარწმუნებული ვარ, რომ ის ძალიან ბევრ რამეს მიაღწევს. მაგრამ აქ რა იქნება? აქ არის უფრო პრაქტიკა, ხო? პრაქტიკა, გამოცდილება, აგერ სწავლობს 18 წლისა, გონება გახსნილია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს დღე არასდროს არ დაავიწყდება. შენ პირველად იწყებ დღეს მუშაობას 18 წლის ასაკში, ამოდენა კომპანიაში მოხვიდე და იმუშაო, მე დიდი მადლობა მინდა დედაშენს, მამაშენს, ეს ოჯახიდან მოდის. ეს სისუფთავე, სინდისი, ნამუსი, ღირსება, კულტურა, ეს ადამიანის ოჯახიდან მოდის, ეს სხვაგან არ ისწავლება. მინდა რომ მოგვმაძოს ყველამ ახალგაზრდამ, აი ეს დღე ან ის არასდროს არ დაავიწყდება, ხო? იმიტომ რომ ეს არის პირველი შენი გადადგმული ნაბიჯი. გისურვებ წარმატებას. და თქვენ იცით აბა კოტე. ანუ გისურვებ წარმატებას. მზად ხო ხართ? კი ბატონო. აბა ხვალიდან დღეიდან უნდა შეუდგეთ მუშაობას და გისურვებთ წარმატებებს. ესე არის. განათლებულიც არის ეს ქვეყანა და გაუნათლებელი თუ ხარ, აიღე ეს წიგნი და განათლდი, ხო? დისკოტეკაზე სიარულს ჯობია წიგნი აიღო და წაიკითხო, რომ მერე მთელი ცხოვრება დამოუკიდებლად იცხოვრო. კოტე, გისურვებ წარმატებას.